სამშობლოს სამადლობას გიხდით რომ მოხდით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე პირადად ვარ ძალიან დაბნეული. ვერ გავიგებ ვინ ხართ, რომელი პარტია ხართ, მესამე ძალა. იბრალებთ, იჩემებთ თუ რა ხდება? ლადა გისმენთ თქვენ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ჩვენ არაფერს არ ვიჩემებთ. არსებობს გამოკითხვები, არსებობს რეიტინგები. ამ გამოკითხვების მიხედვით არსებობს ძალიან ბევრი და დიდი რაოდენობა მომრჩევლის, რომელსაც არ სურს არც ქართული ოცნება, არ სურს არც ნაციონალური მოძრაობა, ბევრი ასეთი ადამიანი. ამიტომაც ამ ადამიანებს უნდა ჰქონდეთ არჩევანის საშუალება. ეს საშუალება იქნება გამოხატული მათ არჩევანში, არჩევნების დღეს, და ჩვენ ვთავაზობთ მათ ალტერნატიულ პოლიტიკურ პლატფორმას. ეს არის პროდასავლური ვექტორი. რაც შეეხება რომელი ადამიანი როგორ არჩევანს გააკეთებს, ეს ადამიანები უნდა იყვნენ ჩამოყალიბებულები და უნდა მიაქციონ ყურადღება პარტიების პროგრამებს, უნდა მიაქციონ იმ ხედვებს, იმ შემოთავაზებებს, რა აქვს კონკრეტულ პარტიებს. ჩვენ ლელო ვთავაზობთ მარშალის გეგმას, განახლებულ მარშალის გეგმას წარმოადგენთ ცოტა ხანში. ჩვენ ვთავაზობთ და ვეუბნებით, რომ ლელო არის საქართველოს სამსახურში, ქართველი ხალხის სამსახურში, არის საქართველოს ეროვნული ინტერესების სამსახურში. ჩვენ მოსახლეობას შევთავაზეთ საქართველოს დაცვის აქტი, რაც გულისხმობს საქართველოში საქართველოს მოქალაქეების მაქსიმალურ უსაფრთხოებას და რუსული ინტერვენციისაგან დაცვას. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ტურისტი არ უნდა იყოს და არ უნდა შემოდიოდეს საქართველოში, მაგრამ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ მაქსიმალურად უნდა გაკონტროლდეს საქართველოს საზღვრები და უნდა იყოს გაძლიერებული ეროვნული უსაფრთხოება. ამავდროულად ჩვენ შევთავაზეთ მოსახლეობას ცხრა ნაბიჯი ევროპისკენ. იყო პარლამენტში მედიას გავაცანით, უახლოეს დღეებში გვექნება სხვადასხვა ექსპერტებს, წარმომადგენლებს სხვადასხვა დარგისას გავაცნობთ ჩვენს მიმართულებებს. ჩვენ ვეუბნებით, რომ პენსია იქნება 1000 ლარი, ვეუბნებით, რომ ახალგაზრდებს დავასაქმებ და ექნებათ გარანტირებული პირველი სამსახური, რაც იგივე არის, რაც ანაზღაურებადი პირველი სამსახური და სტაჟირება, სტაჟირების ფორმით. ანუ ჯერ არ ხართ მესამე ძალა, მე უნდა გახდეთ არჩევნის შემდეგ? არა, უყურეთ როგორ არის. ჩვენ ჩვენ თავს ვერ უწოდებთ და ვერ დამნომრავთ რომელი ძალა ვართ. ჩვენ ვართ ალტერნატიული პროდასავლურ ვექტორზე მყოფი პოლიტიკური ძალა და ქართველი ხალხის გადასაწყვეტია არჩევნების დღეს ვის დაუჭერს ხარს. პოზიციები, რაც ნაციონალურ მოძრაობას აქვს, ალტერნატიულია გლეხოსაც? პოზიციები ესე გამოდის, ანუ მე ხო, ანუ რაღაც არასწორი ინტერპრეტაცია ხო არ გამიკეთები, ანუ ეს ამბობენ, რომ ჩვენ არ ვითანაშრომლებთ. თქვენ ბრძანეთ, რომ აი თქვენი პარტიის ხედვა იცით სასამართლოსთან დაკავშირებით. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ვარ საპარლამენტო მდივანი და სასამართლოს საარჩევნო მიმართულებით, ანტიკორუფციული მიმართულებით, მედიის მიმართულებით, ევროკომისიის 12-ე რეკომენდაციაზე ჩვენ დაინიცირებული გვაქვს ჩვენი ხედვები და კანონპროექტები და თითოეული 8-ჯერ და 12-ჯერ არის გადადებული. ანუ დაწერილი გვაქვს, შეთავაზებული გვაქვს, ანუ ამაში ცდებით. რაც შეეხება მეორე ნაწილს თქვენსას, ჩვენ არასერიოზულად მიგვაჩნია არჩევნებამდე 8 თვით ადრე გამოვიდეთ და ვთქვათ არჩევნების შემდეგ ვის თან ვქმნით კოალიციას და რატო არ ვეტყვით. პირველ რიგში იმიტომ, რომ ქართველი ხალხის არჩევანი იქნება და ის კონფიგურაცია იქნება, რომელსაც ქართველი ხალხი გადაწყვეტს. ამიტომ წინასწარ ვირტუალურად თქვა ეს კომბინაციები წარმოუდგენელია და ამავდროულად კიდევ ორპოლუსიანობას გაუსვამს ხაზს, რატო სხვები არ არსებობენ ქართულ პოლიტიკურ ველზე. ამიტომაც წინასწარ ჩვენ არაფერს არ ვამბობთ, მაგრამ ვამბობთ ერთს, რომ ყოველთვის ვიქნებით მხარდამჭერი პროდასავლურ ვექტორზე მყოფი პარტიების და არ მივიღებთ პარტიაში იმ ხალხს, რომლებიც რომელიმე ხელისუფლების დროს იქნებიან შემჩნეული, ან იყვნენ შემჩნეული, ან კონკრეტული მხილებები მათ წინააღმდეგ არსებობს, რომ ისინი იყვნენ სისტემურ დანაშაულებში. ანუ ეს არის კაფიო გამიჯნა. ჩვენ პარლამენტში გვაქვს კომუნიკაცია ყველა პარტიასთან, გვაქვს კარგი თანამშრომლობის მაგალითები. ჩვენ ნახეთ, რომ რუსულ კანონთან დაკავშირებით, სასამართლოს შექმნასთან დაკავშირებით, როგორი წარმატებით ჩვენ ვითანამშრომლეთ. ამიტომაც კოორდინაცია გარკვეულ საკითხებზე არსებობს, მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკურ გაერთიანებებს, წარმოუდგენელია. ფაქტებიც არის წალენჯი ხაში, თუნდაც ჩვენ ნაციონალური კოალიციური მოდელია, კოალიციური მოდელია და ჩვენ ვთავაზობთ მოსახლეობას, რომ ჩვენ ეს შეგვიძლია. ამავდროულად მინდა გითხრათ, რომ
Аутсилебели, хеловнури, таджикупебеби, митор, хеловнури, таджикупебеби, шинарси, сгариши, синергии, сматарбели, арари, шершем тхоши, перекид, упромета так, да, рейтинги партии, унагадзли, арден, индивидуал урат, да, унагавит, не нарчевно обзада. Арчевно обзада, кому да, хаут, да, да, спать, винарис, мат твис, метат мисафи. Как ты, и еще сад леблобару, певса критики, тхохели суплеба, да, схода, схода, муниципалитета. Схвазе метат, рити гамо ючева, рагаке, схвазе, а из хварайоне там муниципалитет там еще даребит. Шегит лет конкрет улей, саке, ходи гутрат, но ты сад гаймар, что есть их оппозиция. Маши гвес модеру, а из аленчи хай, где буду эртвертит сам квани регион, ши, а тут нет сакаточ. Ай, рагаке, аленчи хай, ши, сетиро, магалити его, се схва регионе без тусац. Первый раз, что я рис бюджет из Ганчуруале Харджуа, арис Павшта Куэба, Сасколу Куэба, Рац Арсадар арис там холод Таленджи Хашия, Карда Амиса, Куэн Нахет Рага, Кетали Ломик, Ювентус из Академии, Чаван Дандац Абулега, Зис Театри, Айти Сколеби, ану эс холопер, как это Таленджи Хашия. Мага Механу Стики, я иконам Мерсуэр Паулобна, не срахте бота. Арвич, Меткуэн, информация, как ты вице-вице. Семериарис, колотвисад, глазовит семериарис, ойла, арвич, проблема, да, халхтан, социалурми, мартулем, ганса, который бы там обвекал, я дали на актеоре, так что он вице, да, хедов, колотвурат, рах, деба, цалинджи хаши. Гарда Амиса, Миминдаром, Мусахлеобас, Вудхрарум, Лилус программа, арис, сигари без дадзлева, Лилус программа, арис, чуни иммигранты без дабрунеба, да, исени, танам плобели бюнда гахтнен, им сикети. Рад сакартулоши, рад газ бюджет еще мав соблеби ариан. Да ткуенту нахавт бюджет с шаршем дайлицли сазда анализ гаука, это бтори алурад инвестиции. Рад сарзи мастан шедаре бит. Айс хочи идлебо даро, могези дат инвестиция, оппозиция, сена хапа. Арис мазедули, арис. Ара, арис сацар мой би арис, мцире сацар мой би арис, да, чуан хувелла мадгани. Кейки, арис кахсни ли арис, мцире сацар мой би. Да сакме буле би ари. Ану, схва регионе таше Самушаводгили, амкуганаш, Роберт Скердзопи, Лепшекнили, Апс, мамка Хазараза, да, Бадриджа Паридзес, холод. Банки, сабанку сектор шиари, шекнули тхутмети, а та сам де самушаводгили, гарда, схва бизнесе. Амтам, амадам, я не марац, ициян, эс, нам дуладари, сигари без дазлева, та самушаводгили, без шекна. Схва дашорис, мага самбобс, хели суплебац, рац, ициян, ну, эсари, банки, йода, раунду, да, политика, шио, мага самбобс. Хели суплебам, залиян цудия, из туарицис, ром, гарда сабанку секторис, а ром, из Лондонис биржазе, арис, уамрав, бизнеси, ром, шиц, арис, там, сабанку, мамка Хазараза, да, Манен Джашвили Сахаловис, Самусико школа, Утари Гадзи Сахаловис, театры, Арис Айти школа, Бирома Мацука, Индени Гамушева, Мусолебис Гамушева, Цалинджи Хаши, Дрес Чадиан, Зугди Дидан Чадиан, Сенак и Даними Сатусром, им вообще Баик и Варджиша, Могицу, Танахев, Адзребис, Мшене было бы Амиди, Шекете, Амиди, Динаре, Обсамтом, Цалиан, Беврини, Мартулеби. Айти школа, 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 Айти Да, критики, это то, мам, бы мы с популистури канцхадеба, да, а раци протанер таргатрули. Ваху, мы висовы бдером оппозициям, та виси, как мы бить сармуадги, но за мере оппозиции, это да, всхода, та чуя, не гимн, мы шевы, джерота, мы сахлеу, бам, как это, та виси, мы его там си гадать, вот это, варачи, хеба, а та сларием пенсия, а сесари, асрулебаде, это да, тулилия, руаз, уздат сами, ты, а та си, пенсионеры, квапс, и харджеба, мац, сами, матели, цхрами, ну, отхими, миллиарды
ლარი, საჭირო არის სრულად 10 მილიარდი, შესაძლებელი არის რომ პირველივე თვეების განმავლობაში მოხდეს 200-250 ლარით მატება, ამასთვის საჭირო არის 2 მილიარდი, 2 მილიარდიდან დღესაც თუ იყოთ მილიარდი დღესაც შეგვიძლია დაგისახელოთ, რომ მაგალითად შტატგარეშე მოსამსახურეთა 80% თუ შეკვეცა, რაც საჭირო არის. არა, და ვახომის მინე, არ ვამბობ საჯარო მოხელეებზე. შტატგარეშეების 80% რომლებიც არიან რეალურად საარჩევნო შტატი. და ეს გაბერილი შტატები ჩვენ გვაქვს. ანუ ტელევიზიებშიც არის შტატგარეშე. და დათვლილი არის სწორედ ისეთები, რომ არარსებული პროფესიების არის. ეს ათავისუფლებს 500 მილიონს. ასევე არის შესყიდვების ნაწილი, რომელიც ათავისუფლებს 400 მილიონს. ას ბიუჯეტის სწორი მართვა და არის აუცილებელი, რომ იყოს ეკონომიკის კუმულაციური ზრდა. გასაგებია ბოლოსი გაკითხოთ თქვენ და მამუკა ხაზარაძის განცხადება, რომ ხელისუფლებაში მოვდივართ და ბიზნეს უშო უნდა წავიდეს მოსკოვში. თქვენ ამით დაიწყეთ და თვითონ მამუკას განცხადებაც იყო, რომ ეს იყო პოლიტიკური განაცხადი. ანუ რას ნიშნავს პოლიტიკური განაცხადი? პოლიტიკური განაცხადი ნიშნავს იმას, როგორც თვითონვეც ახსნა მამუკამ, რომ ლელო არის ქართული ხალხის სამსახურში, თვითონ არის ქართული ხალხის სამსახურში, საქართველოს ეროვნული ინტერესების სამსახურში და ვინც არ იქნება საქართველოს ეროვნული ინტერესების სამსახურში, ვინც იქნება რუსული ინტერესების სამსახურში, იმის ადგილია რუსეთში. ეს იყო პოლიტიკური განაცხადი. ანუ თუ ხელისუფლებაში მოხვდით, არ უშვებთ? ჩვენ ყველაფერი ვთქვით. გასაგებია. მადლობა, რომ მოხვდით და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა.